გლობალურ აქციას ეხმაურება თავად მიხეილ სააკაშვილი. დღეს მედიას მესამე პრეზიდენტის პოზიცია მნახველებმა გააცნეს. პაციენტს სურს სასამართლოს ხდომას დაესწროს, რომელიც 9 იანვარს არის დანიშნული. გიული ალასანი აცხადებს, რომ სასამართლოს მიერ განხილვის ტემპის დაჩქარება აუცილებელია, რადგან დრო არ იცის. მესამე პრეზიდენტის დედა ამბობს, რომ მდგომარეობა ღრმავდება. სააკაშვილი ისევ მძიმედ არის. ფორებს ამას როგორც დიდ საერთაშორისო აქციას და მადლობელია ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც გამოიჩინა ინტერესი და ვინც ყოველ რა თქმა უნდა მის მხარდასაჭერად მივა. ასიაფასებს საქართველოს მესამე პრეზიდენტი ხვალდაანონსებულ გლობალურ აქციას, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გაიმართება. მიხეილ სააკაშვილმა პოზიცია ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარესთან დააფიქსირა, რომელმაც კლინიკა ვივამედის დატოვებისას კიდევ ერთხელ მოუწოდა მეხუთე პრეზიდენტს, გადადგას ჰუმანური ნაბიჯი. კობანაყოფია აფრთხილებს ქართული ოცნების ლიდერებს და პარტიის დამფუძნებელს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს სამკურნალოდ სხვა ქვეყანაში არ გადაიყვანენ, დასავლელი პარტნიორების რეაქცია ხისტი იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო ძაფრი, კიდევ უფრო კატეგორიული იქნებიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები, როდესაც იქნება საუბარი მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლესთან დაკავშირებით. ამიტომ ქართულ ოცნებას მოუწოდებ და ივანიშვილს, რომ დროზე მიიღონ გააცხადება, ამავე დროს საქართველოს პრეზიდენტსაც, რომ დროზე მიიღონ გადაწყვეტილება, რომ გადარჩეს მისი სიცოცხლე. ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე, მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა კვლავ პირველი საკითხია მისი ოჯახისთვის. გიული ალასანია შეფასებით, პენდენციური სამსახურის მხრიდან გამკაცრებული შეზღუდვები პოლიტიკური შურისძიება. ოჯახისთვის უცნობია, როდის შეძლებენ შვილები მიხეილ სააკაშვილის მონახულებას. მე ფიქრობ, რომ შვილები არანაირ საფრთხეს მამისთვის არ წარმოადგენენ, მაგრამ როგორც ჩანს, პენიტენციური სისტემა სხვა ხედვა აქვს. ეს არის დასჯა თქვენი აზრით. მე ეს ასე დავინახე. მესამე პრეზიდენტის ოჯახის კიდევ ერთი მოთხოვნა სასამართლო პროცესების დაჩქარება. ამავე შუამდგომლობას 9 იანვარს დააყენებს ადვოკატი შალვა ხაჭაპურიძეც. ამავე პროცესზე დარბაში დასწრების სურვილი აქვს მიხეილ სააკაშვილს. მას სურვილი აქვს, რომ ყველა პროცესი დაესწროს. ასევე მთხოვა, რომ დავაგენოს შემგულობა, რომ ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში განიხილოს მოსამართლე, იმიტომ რომ უბრალოდ ფიზიკურად ადამიანური რესურსი აღარა უკვე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. წინა სასამართლო განწყობა გვაქვს, რომ აი რაც შეიძლება ყოველდღიურად მოხდეს და დილის ადრე და ადრიდან გვიან საღამომდე გაიმართოს სასამართლო პროცესი. შეძლებს თუ არა საკუთარ პროცესზე დასწრებას ბრალდებული პრეზიდენტი, ახლა პენიტენციური სამსახურისა და კლინიკის ექიმების რეკომენდაციებზეა დამოკიდებული. მედიკოსებმა მსჯავრდებულ მესამე პრეზიდენტს ეტაპირებაზე უარი ერთხელ უკვე უთხრეს.